Իդեալ խոգիլամ շի դոպիսա։ Աբա սատ մոգզավուրովտ, Գիորգի։ Թվիլիշի ծուդիամինդի է, սատ ծամտեց է մոգզավուրովտ։ Սատ մոգզավուրովտա, սասավ ուադնովը մոգզավուրովտ։ Ես դեդամիցիս դրիան, խոյալաս կիդև էրտխել շեկախսերը դա գիլոցով ստեղան դեղ ես եկի ձալիամ նիշտոլովանի դղիա դա դղես չվեմի մոգզավորեպ դեդամիցիս էրտերտ խոյալաս է սային էրիսով, էրտերտ խոյալաս է ճամգտել դա շվիտ գարեմ ոշի, սատա չի էտ լեպայք, ոչ էտ մասայք ոտ սեզոնեպից խիավուրիոտ էրտ մանեց Չե նամգոտի Մե նամգոպի որ, ամգոյխան աշմագրամ, այմ դե էրտ կիտխոս Սկատաժորի սոպելի մեծ մախսենդեր, բատա խողոտիս թունցա իրվելան դրոցա գավետիս առի սակարտովուս սազգուրեց գարենց, խողոտ չեմ սոպելշի դա դուցա թպիլիշի, ձիրտերը թպիլիշի այս է ադավիոտխոն ձալի պատարավի խավի Իրոլաց ակարտուլով դար ատ ման գավ էտ իստորետ է, սապրագետ զավտոտ մախսել է, բատ այս այս իրտ է տեղը սաղոցարի գատավ գատասավալի։ Մես ազանոս մթեպի մախսել է, բաշեն ալտայբի։ Իսիրա, սակարտովոս, դիսկուրորձ է արմի խավին, ամպոպի խոցլամ դեմ, իտորը գուդավորի դա բակուրյային, այստետի բախմարու Երդ խվելազ է սաղուկ ետեսո, ասվետքատ ալպուր զոնատա սաղուկ ետեսո դասասունեմել կուրոտատ, խոմ, ակ համդենի մե ասովիտ կիլոմետը զիարի գադաչիմուրի է սաղուկ գադաչիմուրի է սաղուկ է ուտխիատասը մետ սատխիլամուրով կուրոտ Ամ ալպ էպշի արի սխատասխով այսի թխատ ադգիմիր դա սխատասխով զոնեպան արիս դախովիրլի, թունցա մեր ամդենի մեր ատարա կուրորդ սկիրչը, վրոմերից այուցի լվատ ունդա մոյնախումոտ Սապրանկետի սալպ էպշի։ Իրոյել ես արիս Հոմելից Սապրանգետ չերսետք ատ խոյլազ է էրդեր թի ձվելի ադգիլի է, խոյլազ է ծնոբիլի ադգիլի է ամա ալպեմի դա։ Սաղուկ էտեսո սաստումրոյպիտ, Սաղուկ էտեսո մոմսախուրեպիտ ու շեսանիշնավի։ Ասետք ատ ռեստորնեմիտ էրդերթի խոյլազ այսետի գամորջեուլի ադգիլի է, սատա չեգից լիատ դագևոնով, թունդաց պրանգուլի խվինոդ աս, մոուսմիոց ճասամ պրանգուլ մուսիկաս սաղամոս նամդիլատ արմոյցետ Ամիս գարդատ կերի շինավորից խովելիստուս կանսակութրեպիտ սխա սաստումորով անիս ադաց ամ սաստումորշի շետքես շինավորից խովոլցած դասորևթա, առամարդով դասորևթ, առամետ կացողթմիտ կիտեց ալպեպշի ասոտկած սամոգզավուր Մոտի շեմ դետ չարտոշի գավաղզիլ էտ մի ալպեպշի մոգզավուրով աստա ալպեպսը սաղում աս մարամդ է ամի դիսկոգրոս ծագի կիտխավտա թվիլիշի գատգովին ապսորդա սակարտովոշի դա գետքութրով սակմավոլ ծիվաս չո ես դետակալակշի թերտմետ գրադուս մեղախլոտ էպա։ Մեստի ապլիուս 5 գրադուսի, ոզուրգետի պլիուս 14 գրադուսի, ամբրուլ այուշի 12 գրադուսի, խոլու ախալցիխեշի 13 գրադուսի դապիք սիրտ էպա։
სამტრედიაში პლუს 13 გრადუსი იქნება ნავარაუდევი, ქუთაისში პლუს 15, ხაშურში პლუს 13 გრადუსი, ბორჯომში 11 გრადუსი კვირდებია სინოპტიკოსები, ბაკურიაში კი 6 გრადუსი დაფიქსირდება. გუდაუში თოვლ-ჭრაფია ნავარაუდევი, პლუს 2 გრადუსამდე აიცას აირის ტემპერატურა, ცხინვალში წვიმს და პლუს 13 გრადუსი, გორი 14 გრადუსი წვიმა, თელავში 13 გრადუსი, რუსთავში 14 გრადუსი წვიმს. თბილისში 13 გრადუსი გვირდებიან სინოპტიკოსები და ასევე წვიმს. ასე რომ, დარჩი, ცახში, წვიმიან ამიჩი, მოკალათით თქვენს ტელევიზორებთან და ვიმოგზავნოთ ესე ონლაინ სოფლიოს სხვადასხვა საინტერესო ადგილებს. დაგელოდებით, საინტერესო არის ალპებზე საუბარი, ნამდვილად აღსანიშნავია, რომ სხვა შორის ალპების ყველაზე მაღალი მწვერვალი შხარაზე დაბალია 400 დაახლოებით 400 მეტრით. გილამშვიდობა, მოგესალმებით. ესე იგი, მოგზაურობთ ალპებში და მახსოვს. საოცარ ადგილებზე ვსაუბრობთ და ესე იგი, მსოფლიოს დღეს დედამიწის დღეა და მსოფლიოს სხვადასხვა ადგილას მოგზაურობთ, მათ შორის ასე ვთქვათ, საფრანგეთის ალპებში. მე წინა ჩარტვაში გითხარით, რომ ეს ადგილი ერთ-ერთი ყველაზე ესეთი ჩემს ბავშვობისა მოგონებებთან ასოცირდება, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან ძვირფასი ადგილია. პირველად, თუ რატომ არის ეს ადგილი ასეთი მნიშვნელოვანი ჩემთვის, ახლა ვიდეოს ნახავთ და მიხვდეთ. შენ ვინც კითხულობ ქართულ ლეგენდას აღმოაჩენ ამ ამბოს. ესე იგი, სწორედ აი ამ ადგილას პირველად მე ხორებაში არსად ვიყავი, ნაყოფი ვიყავი ჩემ სოფელში, მე თბილისში მოდიოდი და პირველად მომიწია ზოგადად მთის კურორტზე მოხვედრა და თანაც აი ესეთი მისიით ერისონის არაჩეულებრივ კლიპში მომიწია მონაწილეობის მიღება შატილის ასულში, სადაც პირველად ნახე ცხოვრებაში ასეთი თოვლი, ალპები და მოკლედ საოცარი ადგილი იყო ეს და ჩვენ აღარ დაგინალავთ და გეკონა ეს სიურპრიზი იყო. მე მარცხაშატულში მეღალა. თუმცა ალპებში იყო. ალპებში იყო ეს გადაღებები, ნამდვილად ამოჩენა. არა, ნაცილი ამ კლიპის სხვათაშორის მოხდა შატილიდან და საქართველოდან გადაღება კადრების, თუმცა ძირითადად მონტაჟი იყო და აიღეს რამდენიმე კადრი ჩვენი ქვეყნიდან და ძირითადად ნაცილი სწორედ აი ამ ალპებშია გადაღებული, ამიტომ რომ ამ ბევრმა შეიძლება მართლა არ იცოდეს ეს ისტორია. შეიძლება აი ხოდეთ ფორმულას დილის ბაყურებელი ვინც უყურებს ამ ყველაფერს გაიგებს. და ახლა უყურებთ გადაღების კადრებს, ყოველთვის საინტერესოა ხოლმე როგორ მიდის ეს პროცესი, რასაც მაყურებელი ვერ ხედავს, ხო? შედეგს ნახულობთ როგორც წესი და იმის მიიღმა უფრო საინტერესო დეტალები იმალება ხოლმე და აი ახლა შეიძლება მართლა ძალიან საინტერესო იყო ამ კლიპის გადაღება, თქვენ ხო კაცში ხედავთ ახლა ამ გადაღების კადრებს. ჩემთვის პირადად მე ძალიან პატარა ვიყავ, 5 წლის ვიყავი მაშინ, პირველად მომიწია სოგადად გადაღებაში ჩართვა და გადაღების პროცესში ჩართვა. ალბათ ხედავთ ჩემს გაოცებულ სახეს, რამდენად შოკში ვიყავი, კულტურულ შოკი მივიღე, ასე ვთქვათ, ამ საოცარ ადგილზე მოხვედრით და თანაც გადაღების პროცესში მონაწილეობით. შეიძლება ითქვას, რომ სწორედ მან ამ ყველაფერმა განაპირობა ის, რომ დღეს ძალიან მიყვარს კამერა და ტელევიზიაში თქვენთან ერთად ვარ და თან თეატრში და თანაც სიმღერაც შემიყვარდა. მოკლედ, სწორედ აი ამ ბავშვობის წლებმა განაპირობა ჩემი მომავალი კარიერა და მომავალი ცხოვრება, სწორედ ამ ადგილზე დაიწყო ჩემი, ასე ვთქვათ, ეს სიყვარული. სწორედ ამიტომ გესაუბრეთ დღეს ამ საოცარ ადგილზე, საფრანგეთის ალპებზე, სადაც ვიმოგზაურეთ სახლიდან და ყოველ ოთხ შაბათს ესე ვიმოგზაურებთ ხოლმე სხვადასხვა ადგილზე და გაგაცნობთ ჩემს აზრს და მოსაზრებას მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებზე. თუმცა არ შეიძლება არ ითქვას, რომ პირველად აუცილებლად უნდა დაათვალიეროთ, როცა ეს ყველაფერი დამთავრდება, უნდა დაათვალიეროთ საქართველო და უნდა მოინახულოთ ჩვენი არაჩვეულებრივი ქვეყანა და სწორედ ამის შემდეგ შეგიძლიათ იმოგზაუროთ და წახვიდეთ და მსოფლიოს სხვადასხვა საინტერესო ადგილი ნახოთ. წინასწარ ხომ არ შეგიძლია დაგვიანოს, რომ შემდეგი 4 შაბათის მოგზაურობა სად გვექნება? წინასწარ არა, ჯერჯერობით არ მომიზადებ, თუმცა რამდენიმე ადგილი მაქვს, რომელზეც აუცილებლად უნდა ვისაუბრო. ცოტა აღმოსავლეთში გადავინაცვლებ, სავარაუდოდ, იმიტომ რომ უფრო საინტერესო იქნება ესეთ ეგზოტიკურ ადგილზე ვიმოგზაუროთ. შეიძლება საქართველოსიც ვიმოგზაუროთ, ხმელთაშუა ზღვის ადგილებზე, სადაც მეური შეიძლება არ იყოს ნახული. ახლა ამიდის პროგრესს აგიკითხოთ პირდაპირ ეთერში და დაგემშვიდობებით ნელ-ნელა და გეტყვით
ბათუმში რომ წვიმს და პლუს 13 გრადუს გვირდებია სინოპტიკოსები. ფოთში არის ტემპერატურა ასევე 13 გრადუსამდე აიწევს აქაც წვიმს, სოხუმში პლუს 14 გრადუსი წვიმა, ზუგდიდში პლუს 14 გრადუსი წვიმა და ცაგერში სინოპტიკოსები 11 გრადუს გვირდებიან. მესტიაში თოლჩხაპია პლუს 5 გრადუსამდე აიწევს არის ტემპერატურა, ოზურგეთში პლუს 14 გრადუსი წვიმა, ამბროლაურში პლუს 12 გრადუსი წვიმა, ახალციხეში 11 გრადუსი და სამტრედიაში პლუს 13 გრადუსი. ქუთაისში პლუს 15 გრადუს გვირდებია სინოპტიკოსები, ხაშურში პლუს 13 გრადუსი, ბორჯომი 11, ბაკურიანი 6 გრადუსი, ხოლო გუდაუში პლუს 2 გრადუსამდე აიწევს აირის ტემპერატურა. ცხინვალი პლუს 13, გორი პლუს 14, თელავი პლუს 13, რუსთავი პლუს 14 და ჩვენს დედაქალაქში თბილისში მთელი დღის განმავლობაში მეტნაკლებად წვიმა შენარჩუნდება, პლუს 13 გრადუსამდე 13 გრადუსი დაფიქსირდება. თქვენ აი თქვენს ჩვენი სტუდიის ხელფონი და ვხედავთ როგორი ამინდია ჩვენს დედაქალაქში. კი, ასეთი წვიმიანი და უხასიათო ამინდია. ისეთი ცივი ამინდია. ამიტომ ნამდვილად კარგი პირობაა რომ დავრჩეთ სახლში. მადლობა გიორგი, დაგემშვიდობები თქვენს დღეს კისურს. მადლობა.